ბავშვთა დახმარების ხაზი, ასე იშიფრება სიტყვა helpline-ი, სახელი, რომელმაც მთელი მსოფლიო პატარების ჩაგვრის წინააღმდეგ გააერთიანა. Helpline-ის საერთაშორისო დღე პირველად 2007 წლის 17 მაისს აღინიშნა, რამაც მსოფლიო კომუნიკაციისა და ინფორმაციული საზოგადოების დღესთან შერწყმა გამოიწვია. ამიერიდან ორივე მოვლენა ერთობლივად აღინიშნება. რაც შეეხება საერთაშორისო Helpline-ს, იგი 2003 წელს დაარსდა და 133 ქვეყანას აერთიანებს. სულ ცოტა ხნის წინ მათ რიცხვს საქართველოს შეუერთდა და ამ დღეს სხვადასხვა ტიპის აქციებით გამოეხმაურა. ღონისძიების ორგანიზატორები არიან საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და მედიცინის განვითარების ფონდი და ფედერაცია გადავარჩინოთ ბავშვები. 17 მაისი მსოფლიოში ბავშვთა Helpline-ის საერთაშორისო დღეა, რომელსაც მთელი მსოფლიო აღნიშნავს. ამ დღეს საქართველოს უერთდება და 128 სკოლა აქციას მართავს. Helpline-ი მიისწრაფის დაარწმუნო საზოგადოება, რომ ნებისმიერ ბავშვს შეუძლია მიიღოს დახმარება, როცა მას ეს სჭირდება. Helpline-ის მთავარი სერვისი ცხელი ხაზია, რომლის გამოყენებაც ნებისმიერ ბავშვს ნებისმიერი პრობლემის გადაჭრის მიზნით შეუძლია. მსოფლიოს 133 ქვეყანაში არსებობს ბავშვთა Helpline-ი. ეს წარმოადგენს სერვისს, რომლითაც ხდება ბავშვთა უფლებების დაცვა, ხდება ბავშვთა გაძლიერება, მათი ემოციური მხარდაჭერა და ასევე მათი გადამისამართება სწორი მიმართულებით დახმარების საბოლოო აღმოფხვის მიზნით. ჩვენ 128 და 116 სკოლის უფროს კლასელები ერთი თვის განმავლობაში ვიყავით ჩართულები ამ აქციის ორგანიზებაში. ჩვენ ვერთიანდებით ერთად, რათა დავეხმაროთ ძალადობის ამსხვრევ ბავშვებს. ჩვენ ამისთვის წარმოდგენაც დავდგით, რომელიც არის ძალადობის წინააღმდეგ და ასევე ჩვენ უნდა დავტოვოთ ხელი სანაბეჭები, რათა გამოხატოთ ჩვენი დამოკიდებულება ძალადობის წინააღმდეგ და რომ ჩვენ შეგვიძლია ერთად დავამართლოთ ძალადობა. ბავშვთა დახმარების ცენტრის ფარგლებში არსებული Helpline-ი 8065-ით მუშაობს უკვე 2008 წლიდან და ყოველდღიურად მისი საჭიროება აშკარა ხდება ბავშვებმა დღევანდელი აქციით გადაწყვიტეს მხარდაჭერა გამოუცხადონ თავიანთ თანატოლებს, გვერდში დაუდგენ შეიმუშავეს სლოგანები, მიმართვები, რომლითაც თანატოლებს მოუწოდებენ საჭიროების შემთხვევაში ძალადობის მსხვერპლთა რისკის ჯგუფის ქვეშ ბავშვებს დაეხმარონ და დაარეკონ Helpline-ზე. ბავშვთა Helpline-ის დღესთან დაკავშირებით ჩვენ ვაწყობთ mini სპექტაკლს, რომელიც ეხება ძალადობის ფორმებს და მის შედეგებს. ჩვენ ვაჩვენებთ და გაგაცნობთ ძალადობასთან დაკავშირებით ინფორმაციებს და დარწმუნებული ვართ, ბევრ ინფორმაციას მიიღებთ და გეცოდინებთ როგორ დაიცვათ თავი და არც მიაყენოთ შეურაცხყოფა სხვასაც. ავიმაღლოთ ხმა ძალადობის წინააღმდეგ და შევუერთდეს აქციას. ეკიბენკი ძალადობის მსხვერპლ ბავშვთა წინააღმდეგ იმაღლებს ხმას და ტოვებს საკუთარ ანაბეჭდს. ღონისძიება, რომელიც ამ დღისთვის დაიგეგმა 122 და 116 სკოლის მოსწავლეების დიდი სურვილითა და მონდომებით განხორციელდა. ისინი თავიანთ თანატოლებს შემდეგი სლოგანით მოუწოდებენ: ავიმაღლოთ ხმა ბავშვთა დახმარების ხაზი გვისმენს. ამ დღესთან დაკავშირებით მოსწავლეებმა სპექტაკლიც დადგეს. სწორედ ამ დღისადმი მიზუნილი სპექტაკლი რეგიონალური მოძრაობა ბავშვთა მონაწილეობისათვის პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. პროექტის რეგიონალური მოძრაობა ბავშვთა მონაწილეობისათვის ბიუჯეტი შეადგენს 810.000 ევროს. პროექტის მიზანია 14-დან 18 წლამდე ბავშვთა მოტივირება და მათი უნარ-ჩვევების განვითარება, იმისათვის რომ აქტიური მონაწილეობა მიიღონ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, ადგილობრივ, ცენტრალურ და რეგიონულ დონეზე. გავერთიანდეთ ძალადობის წინააღმდეგ და დავრეკოთ 80-65-ზე.